პროექტი გიდის მთავარი პლუსი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ყველაფერს ვასწავლით პრაქტიკული მაგალითებით, თუ სასტუმროებმა როგორ უნდა მოიპოვონ საუკეთესო პოზიციონირება თავის ბაზარზე, როგორ უნდა აწყონ სწორი ფასი, როგორ უნდა შეარჩიონ სწორი ფოტოები. ასევე AI-ის დახმარებით როგორ უნდა დაზოგონ უამრავი დრო და მივიდნენ ისეთ კონკრეტულ შედეგებამდე, რასაც ერთ თვეში ხელითად შეეხებიან. ამ შემთხვევაში ძალიან სწრაფად ვითარდება ჩვენი სფეროც, რა თქმა უნდა, ყველაფერთან ერთად და ძალიან საჭიროა, რომ სწრაფად გავიგოთ რა იცვლება, რადგან ის, ვინც საქმის კურსშია, თუ რა შეიცვალა, უფრო ეფექტურად იღებს მეტ შემოსავალს ყოველდღიურად და ეფექტურად არის სხვადასხვა პლატფორმებზე წარმოდგენილი. შესაბამისად, მით უმეტეს უფასო პროექტია და ისეთ ცოდნით წავა აქედან ხალხი, როცა შეძლებენ საუკეთესოდ გამართონ თავიანთი სასტუმრო ძალიან სწრაფად.